კიდევ ერთხელ მოგესალმებით პოსტივი საინფორმაციო სამსახური აგრძელებს თქვენთვის მუშაობას მე ლევან წუწუნავა ვარ. დაკავშირებადობის გაძლიერება და ეკონომიკური უსაფრთხოება ერევანში ევროპული პოლიტიკური გაერთიანების მერვე სამიტი იხსნება სომხეთის რესპუბლიკაში იმყოფება საქართველოს პრემიერ-მინისტრი. დაგეგმილია ჩვენი ქვეყნის მთავრობის მეთაურის სიტყვით გამოსვლა. ღონისძიების ოფიციალური ნაწილის დაწყებამდე ირაკლი კობახიძემ კომენტარი გააკეთა მედიასთან. რა გზავნილებს გააჟღერებს პრემიერ-მინისტრი ევროპული პოლიტიკური გაერთიანების ტრიბუნიდან და როგორია საქართველოს დელეგაციის დღის წესრიგი დეტალებს კეთი მამრიკიშვილი მოგვიყვება, რომელიც ერევნიდან პირდაპირ ეთერში გვერდდება. კეთი გისმით. ლევან, პირველ რიგში გეტყვით, რომ მსოფლიო ლიდერები უკვე იკრიბებიან ევროპის პოლიტიკური საზოგადოების რიგით მერვე სამიტზე, აქ ლოკაციაზე უკვე მოვიდა საქართველოს პრემიერ-მინისტრიც, რომელსაც ტრადიციულად დახვდა მასპინძელი ქვეყნის პრემიერი ნიკოლ ფაშინიანი და გარდა ამისა, ასევე საქართველოს პრემიერ-მინისტრს კომუნიკაცია ჰქონდა საფრანგეთის პრეზიდენტთან ემანუელ მაკრონთან. დღის განმავლობაში ირაკლი კობახიძე მონაწილეობას მიიღებს პანელურ დისკუსიაზე, რომლის მთავარი თემა იქნება დაკავშირებადობა და ამ კუთხით საქართველოს პრემიერ-მინისტრი ისაუბრებს ჩვენი ქვეყნის პოტენციალზე, თუ რა შეიძლება შესთავაზოს და სთავაზობს ჩვენი ქვეყანა ევროპას დაკავშირებადობის კუთხით ენერგო დამოუკიდებლობის ნაწილში და როდესაც საუბარი არის დაკავშირებადობაზე, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული აქცენტი კეთდება სწორედ შუა დერეფანზე, სადაც საქართველოს ერთ-ერთი მთავარი აქტორია. ამას ვკითხულობდი, მე კითხავ. ეს არის ესტონეთი. გვალი მაგდის ფორმატში მექნება საშუალება მიმართო ევროპელ ლიდერებს, რა თქმა უნდა, ორმხრივი შეხვედრებისაც გამოვიყენებთ ამ ღონისძიებას, როგორც საინტერესო ღონისძიება. ამიერკავკასიისთან განსაკუთრებით საქართველოს როლი არის განსაკუთრებული. ჩვენ 7 ქვეყანას ვაკავშირებთ შავ ზღვასთან და შესაბამისად დასავლეთთან, ეკონომიკური კუთხით, სავაჭრო კუთხით და ბუნებრივია ამას გვექნება აქტიურად საუბარი. საქართველოს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა დაკავშირებადობის თვალსაზრისით ევროპისთვის. ევროპის პოლიტიკური საზოგადოება ეს არის კარგი პლატფორმა და შესაძლებლობა იმისათვის, რომ ევროპის კონტინენტთან დაკავშირებულ საკითხებზე იმსჯელონ როგორც ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა, ასევე არაწევრმა ქვეყნებმა. წელს პირველად სხვათა შორის იმყოფება კანადის პრემიერ-მინისტრი, იმის ქვეყანა, რომელიც არ არის წარმოდგენილი ევროპის კონტინენტზე. საუბრის მთავარი თემა იქნება, რა თქმა უნდა, უსაფრთხოების კუთხით არსებული გამოწვევები და ასევე თუ როგორ უნდა შეამციროს დამოკიდებულება ევროპამ და როგორ უნდა გააძლიეროს საკუთარი ენერგოდამოკიდებულება, ენერგოუსაფრთხოება და რა თქმა უნდა, ნატოს გენერალურმა მდივანმა ისაუბრა ასევე ევროპისა და შტატების ურთიერთობებზე, რომელიც ბოლო პერიოდში შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ დაძაბული იყო. როგორც იცით, ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან გარკვეული იმედგაცრუება იყო, როდესაც საქმე ეხება ევროპის რეაქციას ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენებზე და ისრაელსა და ამერიკის შეერთებული შტატების ირანის წინააღმდეგ კამპანიაზე. თუმცა, ასევე ვიტყოდი, რომ ევროპელ ლიდერებთან ჩემი ყველა კონტექსტიდან გამომდინარე, რომ ევროპელმა ლიდერებმა მიიღეს გზავნილი. მათ ხმამაღლა და ნათლად გაიგეს ამერიკის შეერთებული შტატების გზავნილი. ამასთან ვხედავ, რომ სულ უფრო მეტი ევროპული ქვეყანა წინასწარ პოზიციონირებს აუცილებელ ლოგისტიკურ და სხვა სახის მხარდაჭერას. მე ვიტყოდი, რომ დიახ, იყო გარკვეული იმედგაცრუება ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, მაგრამ ევროპელებმა მოусმინეს ამერიკის შეერთებულ შტატებს და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის გზავნილს, როგორც ეს გასულ წელს ნატოს სამიტზე გააკეთეს. ჩვენ უნდა შევამციროთ ჩვენი ზედმეტი დამოკიდებულება კონკრეტულად სამ სფეროში. პირველი არის ენერგეტიკა. ჩვენ ძალიან ზედმეტად ვართ დამოკიდებული იმპორტირებულ წიაღისეულ საწოლზე და შესაბამისად ყოველთვის დამოკიდებული ვართ დროსა და გლობალურ ბაზრებზე. ჩვენ უნდა გავზარდოთ ჩვენი აქტივები ევროპაში და ესენია განახლებადი ენერგიები და ბირთვული ენერგია. მეორე თემა, სადაც მეტი დამოუკიდებლობა გვჭირდება, არის თავდაცვა და უსაფრთხოება. ჩვენ უნდა გავაძლიეროთ ჩვენი სამხედრო შესაძლებლობები. ახლა ჩვენ ნამდვილად უნდა გავაძლიეროთ და დავაჩქაროთ სამხედრო შესაძლებლობების წარმოების პროცესი და მესამე ელემენტი არის საიმედო მიწოდების ჯაჭვების თემა. ამ ყველაფერში სომხეთს ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს.
სულ ცოტა ხანში სამიტი ოფიციალურად გაიხსნება, გახსნის ოფიციალური ცერემონია გაიმართება, შეკრებილებს სიტყვით მიმართავს მასპინძელი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ნიკოლ ფაშინიანი. ამ სესიას დაესწრება ასევე საქართველოს პრემიერ-მინისტრი და როგორც უკვე გითხარით, დღის განმავლობაში ასევე არის დაგეგმილი პანელური დისკუსია, რომლის მთავარი თემა იქნება დაკავშირებადობა და რომელშიც მონაწილეობას მიიღებს საქართველოს დელეგაცია. მადლობა ქეთი მამრიკიშვილი საუბრობდა ერევნიდან პირდაპირ ეთერში. ირაკლი კობახიძე ერევანში ოფიციალურ მიღებას დაესწრო, რომელიც სომხეთის რესპუბლიკის პრეზიდენტის, პრემიერ-მინისტრისა და პარლამენტის თავმჯდომარის სახელით ევროპული პოლიტიკური გაერთიანების მერვე სამიტის მონაწილე ლიდერთა პატივსაცემად გაიმართა. ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი დელეგაციასთან ერთად ერევანში გუშინ ჩავიდა სვართნოცის საერთაშორისო აეროპორტში ქართულ მხარეს სომხეთის პარლამენტის თავმჯდომარე დახვდა. ესპანეთის პრემიერ-მინისტრის პედრო სანჩესის თვითმფრინავი, რომელიც მადრიდიდან ერევანში ევროპის პოლიტიკური გაერთიანების მერვე სამიტზე მიფრინავდა, ტექნიკური პრობლემების გამო ანკარაში ავარიულად დაეშვა. ინფორმაციას ესპანეთის ოფიციალური საინფორმაციო სააგენტო ავრცელებს. გამოცემა წყაროებზე დაყრდნობით წერს, რომ საჰაერო ხომალდი, რომელსაც სანჩესი სომხეთში გადაჰყავდა, ანკარაში იძულებით დაეშვა. ამერიკის შეერთებული შტატები ჰორმუზის სრუტიდან გემების უსაფრთხოდ გაყვანას დაიწყებს, ამის შესახებ დონალდ ტრამპი აცხადებს. მისი თქმით, ეს არის შეერთებული შტატების ჰუმანიტარული ჟესტი. ტრამპი აცხადებს, რომ ჰორმუზის სრუტეში ჩარჩენილი გემებისა და ეკიპაჟის უმეტესობა გარემოების მსხვერპლია. ამასთან თეთრი სახლის ლიდერის თქმით, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის დისკუსია მიმდინარეობს, რამაც შესაძლოა დადებითი შედეგი გამოიღოს. ამერიკის შეერთებულ შტატებში ბენზინის ფასი კიდევ 6 ცენტით გაიზარდა. ამერიკული მედიის ცნობით, გალონი ბენზინის ფასმა, რაც დაახლოებით 4 litrს შეადგენს, $4.45 შეადგინა. ბოლო 6 კვირის განმავლობაში ეს მატების ყველაზე მაღალი ნიშნულია. ბენზინის ფასი გასულ კვირასთან შედარებით 34 ცენტით, ხოლო ირანში ომის დაწყებიდან $1.47 გაიზარდა. ლიბანში ბოლო 24 საათის განმავლობაში ისრაელის იერიშებს სულ მცირე 20 ადამიანი ემსხვერპლს. Sky News-ის ინფორმაციით მიუხედავად იმისა, რომ მხარეებს შორის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება 3 კვირით გახანგრძლივდა, ისრაელი და დაჯგუფება ჰეზბოლა ერთმანეთის წინააღმდეგ თავდასხმებს განაგრძობენ. ამასთან, ლიბანის ჯანდაცვის სამინისტროს განცხადებით, ბოლო 2 თვის განმავლობაში ლიბანში დაღუპულთა რაოდენობამ 2600-ს გადააჭარბა. ისრაელის ხელისუფლება აცხადებს, რომ ლიბანის სამხრეთ ნაწილზე კონტროლი ორი ქვეყნის საზღვარზე ბუფერული ზონის შექმნისთვის და საკუთარი მოქალაქეების დაცვისთვის სჭირდება. ახლა კი საქართველოში მიმდინარე მოვლენების შესახებ. სახელმწიფო მინისტრის აპარატის ორგანიზებით სამოქალაქო თანასწორობისა და ინტეგრაციის სამთავრობო კომისიის გაფართოებული სხდომა გაიმართა. თეახლედიანმა სხდომის მონაწილეებს ეთნიკური უმცირესობების მიმართ მოქმედი სამოქალაქო თანასწორობისა და ინტეგრაციის 2021-2030 წლების სახელმწიფო სტრატეგიის სამოქმედო გეგმის ფარგლებში 2025 წელს შესრულებული საქმიანობის ძირითადი პრიორიტეტები გააცნო და კონსოლიდირებული ანგარიში წარუდგინა. სახელმწიფო მინისტრმა დეტალურად ისაუბრა მიღწეულ შედეგებსა და ჯერ კიდევ არსებულ საჭიროებებს. დღევანდელ სხდომაზე წარმოადგენთ ეთნიკურ უმცირესობებთან მიმართებით სამოქალაქო ინტეგრაციის სტრატეგიის შესრულების კონსოლიდირებული ანგარიშისა და პირველი შუალედური შეფასების შედეგები, რომლებიც ადასტურებს არსებით პროგრესს ფაქტობრივად ყველა სტრატეგიული მიმართულებით. იქნება ეს სახელმწიფო ენის სწავლება, ხარისხიანი განათლება, სოციალურ-ეკონომიკური ინტეგრაცია თუ კულტურათა შორისი დიალოგი. სწორედ მიღწეული შედეგების და ჯერ კიდევ არსებული საჭიროებების კომპლექსური გაანალიზების საფუძველზე ჩვენ შევჯერდით შემდგომ მიზანმიმართულ ქმედებებზე და ვიწყებთ 2027-28 წლების სამოქმედო გეგმის შემუშავების პროცესს, რაც ემსახურება ჩვენი მრავალგანზომილებიანი პოლიტიკის შემდგომ განვითარებას იმისთვის, რომ ეტაპობრივად და სრულფასოვნად მივაღწიოთ 2030 წლისთვის დასახულ ყველა პრიორიტეტულ მიზანს. ოპოზიციაში დაპირისპირება და ურთიერთბრალდებები გრძელდება. ფედერალისტები ნაციონალურ მოძრაობას ეგრეთ წოდებული ალიანსის წესების დარღვევაში ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ სააკაშვილის პარტია გაერთიანებიდან თავს თავად ირიცხავს. ნაციონალური მოძრაობა კი ეგრეთ წოდებული ალიანსის დატოვებას არ აპირებს, თუმცა რეგიონებში გასვლით შეხვედრებში არ მონაწილეობს. ოპოზიციაში არსებულ მძიმე მდგომარეობაზე საუბრობენ მმართველი გუნდის წევრები. როგორც ქართულ ოცნებაში აცხადებენ, ეს გაერთიანება საზოგადოებისთვის მორალურად მიუღებელია და ამას რეგიონებში შეხვედრებიც მოწმობს.
საზოგადოება მათ უკვე აღარ აფასებს როგორც პოლიტიკურ გაერთიანებას, ისინი მორალურად მიუღებლები არიან. მთელი მათი მოღვაწეობის გამო მათ ვერ შეძლეს რეგიონებში საზოგადოებაში გასვლა, ისინი ხვდებიან თავის პარტ-აქტივს, საზოგადოებას ახსოვს ერთმანეთის მიმართ რა დამოკიდებულებაც აქვთ აი ამ ოპოზიციურ ლიდერებს, შვერი სიტყვებით ლანძღავენ ისინი ერთმანეთს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ ისინი კოორდინირებულები არიან მათი უცხოელი პატრონების მხრიდან, მაინც არ აქვთ არანაირი შანსი და წარმატების არანაირი პერსპექტივა. ისინი ერთმანეთშიც კი ვერ თანხმდებიან და შეუძლებელია იმაზე საუბარი, რომ მათ რაიმეს შეთავაზება შეუძლიათ მოსახლეობისათვის და სწორედ ამის გამო ისინი ვერ ხვდებიან მოსახლეობას, ნაკლებად აქვთ იმის მოლოდინი, რომ ხალხი მათ შესაბამისად დახვდება და შესაბამისად კვლავ ექნებათ რაიმე გარკვეული თანამშრომლობა ხალხთან. ეს ალიანსიც მე დარწმუნებული ვარ ძალიან მალე დაიშლება. ონის შესასვლელში ცენტრალურ საავტომობილო გზაზე ტრანსპორტის მოძრაობა ისევ აკრძალულია. გზაზე შეზღუდვა 3 დღის წინ მას შემდეგ დაწესდა, რაც მთიდან ქვების მასა ჩამოწვა. ტერიტორია უკვე შეისწავლეს გეოლოგებმა. საავტომობილო გზა ჩამოშლილი მასისგან ამ დროისთვის თავისუფალია, თუმცა იმის გამო, რომ ქვათაცვენის საფრთხე კვლავ არსებობს, ტრანსპორტის მოძრაობა შეზღუდულია. საჭიროების შემთხვევაში სასწრაფო დახმარების ეკიპაჟები საპატრულო პოლიციის ზედა მხედველობით გადაადგილდებიან. სინოპტიკოსები დღეს ქვეყნის უმეტეს რეგიონში კვლავ ხანმოკლე წვიმასა და ელჭექს პროგნოზირებენ. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დასავლეთ საქართველოს დაბლობსა და აღმოსავლეთ საქართველოს ბარში 17-22 გრადუსის ფარგლებში დაფიქსირდება. წვიმა ან ავარაუდები დედაქალაქშიც თბილისში ჰაერი 22 გრადუსამდე გათბება. სინოპტიკოსები ნალექების ინტენსივობის შემცირებას 7 მაისიდან ელოდებიან. ტემპერატურა მთელი საქართველოს მასშტაბით საგრძნობლად 8 მაისიდან მოიმატებს. დღეს საქართველოს უმეტეს რაიონში კვლავ მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა და ელჭექი. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა გასულ დღესთან შედარებით რამდენიმე გრადუსით მოიმატებს და დასავლეთ საქართველოს დაბლობსა და აღმოსავლეთ საქართველოს ბარში 17-22 გრადუსის ფარგლებშია მოსალოდნელი. რაც შეეხება დედაქალაქს, დღეს და მომდევნო 2 დღის განმავლობაში დროგამოშვებით იწვიმებს. დღეს ჰაერი გათბება 22 გრადუსამდე, 7 მაისიდან ნალექების ინტენსივობა შემცირდება, მხოლოდ ზოგიერთ რაიონში შენარჩუნდება ხანმოკლე წვიმა, ხასიათის წვიმა და 8 მაისიდან ტემპერატურა მკვეთრად მოიმატებს. ასეთი იყო ახალი ამბები. პოსტივის საინფორმაციო სამსახური თქვენთვის მუშაობას ზუსტად 13 საათზე გააგრძელებს.